გამარჯობა ჩემთან მე მამულენო. ვაგრძელებ ანასტასიას რჩევების კითხვას, იმიტომ რომ წინა წავიკითხე წინა გადაცემაში და გავაგრძელებ და კად კითხვა, იმიტომ ვამჯობინე რომ ამისი მოყოლა არ არის ესე არ იქნება ისეთ საინტერესო, იმიტომ რომ ყოველ სიტყვას აქვს მნიშვნელობა. თითქოს ისეთია რომ მოისმენთ, მაგრამ მე მიხვდებით რომ ყოველ სიტყვას აქვს მნიშვნელობა და დაწვისვაქ თავისი. ესე იგი ჩვენ შევჭერდით იმაზე, ვის ნესტრავენ ფუტკრები. სხვათა შორის გუშინ ჰქონდათ გადაცემა ფუტკრებზე, თაფლზე და ძალიან ესე იგი მოხარული ვარ, რომ გამოჩნდა ადამიანი, რომელიც ძალიან შრომობს ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ფუტკარის შრომა არის ყველაზე მნიშვნელოვანი მთელს დედამიწაზე. ფუტკარი რომ არსებობს, იმიტომ არის დედამიწაზე ასე ვთქვათ სიცოცხლე, იმიტომ რომ ის არის რომ ავრცელებს ერთმანეთში ესე მცენარეებს შორის, გადააქვს, გადმოაქვს ის პატარა მტვერი, რომლითაც ეს მცენარეები უფრო და უფრო უკეთესები და უფრო და უფრო დიდ შრომას წევენ, რაც მათ აკისრიათ იმას. ეხლა მე მინდა გავაგრძელო აი ეს, იმიტომ რომ ანასტასია რჩევებს გვაძლევს, აი როგორ უნდა, რა უნდა გავაკეთოთ დილით, საღამოს პროცედურები როგორ უნდა ჩავატაროთ და საერთოდ გვიხსნის, რომ ყველაფერს მოგვიმზადებს თვითონ ბუნება გვიმზადებს ყველაფერს. ოღონ ჩვენ ეს უნდა კარგად დავინახოთ და გავაცნობიეროთ. ასევე ღამე სად შეიძლება ძილი აი იმ განსაკუთრებული მომენტის დროს და უკვე ამ შემთხვევაში ვარსკვლავები მოქცევენ იმ ენერგიებს, რაც საჭირო იქნება მთელი წლის მანძილზე. ესე იგი, დავიწყოთ დილის პროცედურიდან. აი როგორ თვითონ თავის მაგალითზე იძლევა ამას, ესეც მინდა ავღნიშნო. ის არ ყვება რომ ესექენით ისექენით, ის იძლევა და ამის აღწერას ახდენს ზუსტად ვლადიმირ მეკრე. ანასტასია დილის საკუთარ პროცედურებს სააგარაკო პირობებს უსადაგებს. ანუ მაშინ იმ პერიოდში აგარაკები ჰქონდა ხალხს, სოფლები თითქმის დაცლილი იყო და ქალაქის მაცხოვრებლებს აგარაკები ჰქონდა და იმათ ეხმარებოდა ანასტასია, რაც შეიძლება მეტად უფრო გაცნობიერებული იყვნენ, რომ ძალიან დიდ საქმეზე აქვთ ხელი მოკიდებული. ხო, ამიტომ ესე იგი მათ პირობებს უსადაგებს, ის აკეთებს ისე, რომ ადამიანებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყოს და თანაც ნაცნობი იყოს, არ იყოს უცხო მათთვის ეს ყველა მოვლენა. დილით მზის ამოსვლისას ნაკვეთში ფეხში შველი უნდა გახვიდე, გვეუბნება ანასტასია, და იმ მცენარეებსა და ნარგავებს მიუახლოვდე, რომლისკენაც გული გაგიწევს. ესე იგი, საითაც გაგიწევთ გული, რაც იმ წუთში, იმ მომენტში მოგესურვებათ, აი ეს მოქმედება უნდა ჩაატაროთ. ამაზე აქვს ანასტასიას ლაპარაკი და არა რაღაცა გაზეპირებული, რომ მე ახლა ეს უნდა გავაკეთო და ამიტომ უნდა მივიდე, ამიტომ უნდა გავაკეთო. არა, იმ წუთში, რაც მოგესურვებათ. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. უნდა შეეხო მათ ყოველ მცენარეს. ყოველივე ეს რაიმე ტრაფარეტის ან ყოველდღე გასამეორებელი რიტუალის წესით კი არ უნდა შეასრულო, არამედ როგორც მოგინდება იმ წუთას, რას სურვილიც გაგიჩნდება. მაგრამ საჭიროა პირის დაბანამდე გააკეთო ასე. მაშინ მცენარეები იმ ნივთიერებების სულს შეიგრძნობენ, რომელსაც ძილის დროს ადამიანის ორგანიზმის კანის ფორები გამოჰყოფენ. ხედავთ რა საკმნიშვნელობა. თუ თბილა და ახლომახლო ბალახიანი მონაკვეთია, ასეთი მონაკვეთის არსებობა კი
აუცილებლად საჭიროა ზეთ უნდა გაწვე და 3-4 წუთის განმავლობაში იზმორო ამ დროს ტანზე რაიმე მწერი თუ აგაცოცდა არ მოიშორო მწერების უმრავლესობა ადამიანის ხეულზე ფორებს ხსნიან და ასუფთავებენ მათ. როგორც წესი, ეს ის ფორებია დაგმანული, საიდანაც ყველა შესაძლებელი დაავადების შემცველი ტოქსინების გამოყოფა ხდება და მათი ჩამო ბანა უნდა მოხდეს ხოლმე. აი თქვენ ალბათ შეგინიშნავთ, რომ ყველა ადამიანს აბსოლუტურად ინდივიდუალურად თავისი სუნი აქვს. მე არ ვლაპარაკობ რო სიბინძურის გამო, პირიქით ორგანიზმიდან ის ტოქსინები, რაც გამოდის ფორებიდან, მას თავისი სურნელიც აქვს. ამიტომ არის ხათაშორის ხა ისეთი შედარება, მაგრამ აი ძაღლი რო სუნავს ადამიანს, ის ზუსტად იმ სუნის მიხედვით ცნობს იმ ადამიანს და არა მარტო შეხედულებით. ის ყნოსვა აქვს ძაღლს ისეთი გამძაფრებული, რომ ის ყნოსვით, როგორც კი ეს ადამიანი ნაცნობი ყნოსვა მიუახლოვდება, მაშინვე ცნობს იმ ადამიანს ახლობელია თუ არა. თუ სიახლოვეს რაიმე წყლის მასივია, საჭიროა მასში ჩაყვინთვა. რა ეტყობა ეს იცის ადამიანებმა და აი ამ მდიდარმა ადამიანებმა საკუთარი სახლები რო აქვთ გაშენებული ეზოში, აუზებს აკეთებენ წყლის. კი იციან რომ ეს წყალი, მაგათ ეს აქვთ როგორ იცით აი გასართობად ასე ვთქვათ, რომ გაცურონ, გამოცურონ, მაგრამ სინამდვილეში წყალს ძალიან დიდი დატვირთვა აქვს. გამდინარე წყალი უფრო მნიშვნელოვანია და უფრო ჯამრთელია ვიდრე დაგუბებული წყალი. ეს მათ არ იციან. ესე იგი, თუ სიახლოვეს რაიმე წყლის მასივია, საჭიროა მასში ჭაყვინთვა. თუ არა და ტანზე მთლიანად უნდა გადაივლო წყალი. ტანის გადავლება სასურველია ნარგავებთან ახლოს. უფრო უკეთესი კი პირდაპირ ნარგავებსა და კვლებში იდგე ფეხშიშველი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. სხვადასხვა დროს, სხვადასხვა მონაკვეთში ჯობს წყლის გადავლება. ესე იგი ეზოხო დიდი აქვს ადამიანს და აი ყველა ერთ იმ მომენტში, იმ წუთში ყველგან ვერ მოხვდები. ამიტომ ჯერ ერთ მონაკვეთში უნდა ჩაატარო ეს პროცედურა, მერე მეორე მონაკვეთში და მცენარეებს შენ შესახებ უამბო. ანუ ეს შენი სხეულიდან გამოჟონდილი ის ტოქსინები, აი ეს ნივთიერებები რომ ჩავლენ მიწაში, ამის მეშვეობით უამბობენ მცენარეებს შენი ჯანმრთელობის შესახებ. სხვადასხვა დროს სხვადასხვა მონაკვეთში ჯობს წყლის გადავლება. მაშინვე არ უნდა შეიმშრალო. მკლავებიდან ხელები, წვეთები ისე უნდა ჩამოიბერტყო, თითქოს ნარგავებს რწყავ. წყლის წვეთები ტანიდანაც ასევე ხელით უნდა ჩამოიბერტყო. ამის მერე კი შეგიძლია ჩვეულებრივი პროცედურებით ჩაიტარო და ისარგებლო იმ ნივთებით, რასაც უკვე მიჩვეული ხარ. აი თითქოს ეს პატარა მონაკვეთია, მაგრამ მას რამდენჯერმე წაკითხვა სჭირდება და მიხვდებით ამას კიდევაც, რომ უნდა რამდენჯერმე ან მოისმინოთ ეს, ან წაიკითხოთ, რომ კარგად დაიმახსოვროთ რა უნდა გააკეთოთ და რა იგულისხმება ყოველი სიტყვის უკან. ეხლა შეგვიძლია ეს იყო დილის პროცედურაზე იყო საუბარი. ეს ეხლა ქალაქში მყოფმა ადამიანმა შეიძლება ეს ვერ მოახერხოს, იმიტომ რომ ეს ხდება შენს მამულში, შენ რომ მცენარეები გიცნობს, შენ რომ ყოველ მცენარეს უნდა შენი ორგანიზმიდან გამოდევნებული ტოქსინები რომ შეამეცნებინო,
და აიქიდან ზუსტად ის მცენარე გაძლევს მერე ისეთ ნაყოფს, რომელიც ზუსტად კონკრეტულად შენ გჭირდება. ამიტომ არის აუცილებელი მამული ქონდეს ყოველ ადამიანს და სხვათაშორის ეს ჩვენს წინაპრებს ჰქონდა, ჩვენი წინაპრები ასე ცხოვრობდნენ, სანამ ქალაქები გაშენდებოდა და ეს დიდი ხნის წინ არ არის, სხვათაშორის სულ რაღაც ორ საუკუნეს ითვლის ქალაქების გაშენება, მანამდე ყოველ ოჯახს და ყოველ ადამიანს ქონდა თავისი მიწის მონაკვეთი, სადაც ცხოვრობდა. ისინი, ვინც ადგილობრივად ცხოვრობდა, თორე მომთაბარე ცხოვრებას ვინც ეწეოდა, ისინი უკვე სხვა ჯიშის და სხვა ცნობიერების ადამიანები იყვნენ და სხვათაშორის ასეთი ადამიანებია, რომ ზიანს აყენებდნენ, ზიანის მიყენება დაიწყეს ადამიანებზე, იმიტომ რომ მათ პროდუქტი ჭირდებოდა და ეს უკვე ისტორიაში წერია და მე ახლა ამას არ მომყვები, ამიტომ არის საჭირო ისტორიის ცოდნა ყოველი ადამიანისთვის, საკუთარი ენის ცოდნა ყოველი ადამიანისთვის და მიხვდება თავის სიცოცხლის არს და საიდან არის, როგორ არის და საცხოვრობს და საიდან მოდის მისი წინაპრები. ახლა მოდი მოუყვეთ საღამოს პროცედურებზე. ესეც ძალიან მოკლე მონაკვეთია, მაგრამ ძალიან ისეთი დატვირთულია თავისი შინაარსით. საღამოს ძილის წინ ფეხები აუცილებლად წყალში გარეული ნაცარ ქათამას ან ჭინჭრის ნაყენის წვეთებით უნდა დაიბანო. სხვათაშორის ახლა ყველას ჩემი ასაკის ხალხიც და დღესაც ასე არიან ოჯახები, ძილის წინ თუ წყალს არ გადაივლებენ, თუმცა აბაზანები ყველას აქვს, საშხაპე ყველას აქვს, თითქმის ამ კორპუსებშიც კი ფეხებს მაინც იბანენ ძილის წინ და ხელპირს. ხო, და ამაზეა საუბარი და წინათ უფრო მნიშვნელოვანი იყო ეს, იმიტომ რომ ეს წყალი გამოყენებულ უნდა იქნას მერე ეზოკარში. ესე იგი, ნაცარ ქათამას ან ჭიჭრის ნაყენის წვეთებით უნდა დაიბანო, ანუ აბაზანებში, რა ქვია, პატარა ტაშში ეს უნდა წყალი ჩაასხა და ესენი ჩააწვეთო. შესაძლოა საპონი და შამპუ, ხო, შესაძლოა ორივე მცენარეული ნაყენი ჩაასხა რამოდენიმე წვეთი, მაგრამ აი ახლა უყურეთ ეს არის მნიშვნელოვანი, საპონი და შამპუნი არ უნდა იხმარო. ფეხნაბალი წყალი ნარგავების კვლებს უნდა გადაავლო. მერე კი უნდა თუ აუცილებელია საპნითაც დაიბანო. საღამოს ეს პროცედურა ორი მიზეზითაა აუცილებელი. ფეხების ოფლიანობისას გამოიყოფა ტოქსინები, რომელსაც ორგანიზმიდან შინაგანი სნეულებები გამოაქვს და მათი ჩამობანა და ფორების გასუფთავება აუცილებელია. ნაცარ ქათამასა და ჭინჭრის ნაყენი ამას ხელს უწყობს. კვლებზე ამ წყლის გადასხმით მიკროორგანიზმებსა და მცენარეებს მიეწოდებათ ინფორმაცია ადამიანის იმ დღევანდელი მდგომარეობის შესახებ. ესეც ძალზედ მნიშვნელოვანია. მხოლოდ ამ ინფორმაციის მიღებით შეუძლია ხილულ და უხილავ გარემო სამყაროს მიწიდან და კოსმოსიდან მიიღოს და გამოიმუშაოს ყოველივე, რაც ადამიანის ნორმალური ფუნქციონირებისთვისაა აუცილებელი. გესმით რა მნიშვნელოვანია აი ეს საღამოს პროცედურა ყოველი ადამიანისთვის. აი ეს, ესე იგი, დილის და საღამოს პროცედურა კიდევ ერთხელ უნდა მოისმინოთ ან შეიძლება ძიგ წაიკითხოთ და ზუსტად ასე გააკეთოთ ყოველ დღე. ეს მნიშვნელოვანია. არის კიდევ ესეთი, ხომ გითხარით, თავი, სადაც რასაც ქვია იგი ყოველივეს თავად მოგიმზადებს. ეხლა მეგრე ყვება და ხომ გეუბნებით ამას ყველაფერს, ანასტასია უყვება მეგრეს და მეგრე ჩვენთვის დაწერა ეს წიგნი, ყველაფერი წიგნად აქცია.
Amitom megre saubarit chans, ak da dialogitats midis saubari. Amitom quratqebit unda moisminot. Kidev ertkhel zalyan mainteresebda tu ras itqoda is qvebis shesakheba. Ekhedav megre iset kitqvebs azlevs da iseti ambebis gageba surs rats qovel adamians აუცილებლად ეს კითხვა გაუჩნდებოდა და დაინტერესებდა. თავად ხომ თავისებურად იკვებებოდა, მეც ვკითხე. მართლაც თავისებურად იკვებებოდა ანასტასია, ესეც წერია ამ წიგში თუ როგორ იკვებება. მაგრამ მან კიდევ დააკონკრეტებინა. ანასტასია, მითხარი, შენ როგორ მიგაჩნია, როგორ უნდა იკვებებოდეს ადამიანი, რას უნდა სჭამდეს და როდის? Dreși, ramdenger da ra raodenobit. Ჩვენში am საკითხს ძალზე დიდი ყურადღება ექცევა. Არსებობს მრავალი ლიტერატურის უსაზღვრო რაოდენობა, სამკურნალო კვების რეცეპტები, გასახდომი რჩევები. Ეხლა ანასტასია პასუხობს. Технократул самқарос пиробებში ადამიანის ყოფა სხვაგვარად წარმოუდგენელია. Ბნელი ძალები გამუდმებით ესწრაფიან ამ სამყაროს ბუნებრივი მექანიზმის შეცვლას, რომელიც ადამიანს თავიდანვე მიეცა და შეცვალონ ზვინობით ახორგლილი თავიანთ ხელოვნური სისტემით, რაც ადამიანურ ბუნებრივობას ეწინააღმდეგება. Გესმით, რა გლობალურ საკითხს ეხო ანასტასია. Მეგრემ ისევ სთხოვა უფრო გასაგება და კონკრეტულად ელაპარაკა საკუთარი ფილოსოფიური დასკვნების გარეშე და მანაც განაგრძო, იმიტომ რომ აი ეს აბზაცი რაც თქვა ცოტა რთულად არის გადმოცემული, თუ ადამიანი არ დაფიქრდება და საერთოდ თუ ადამიანს ფიქრი ეზარება. Ესე იგი, კიდევ ერთხელ წაგიკითხავთ, რას ნიშნავს და მერე რო ახსნის კითხვას, რო გასცემს, მერე მიხვდებით უკვე რაშია საქმე. Технократул სამყაროს, ანუ ჩვენ технократул სამყაროში ვცხოვრობთ. Პირობებში ადამიანის ყოფა სხვაგვარად წარმოუდგენელია, ანუ როგორ აი технократулს როგორ შეეფერება, ისე უნდა იცხოვროს, ამას გულისხმობს, ისე ცხოვრობს ადამიანიო. ბნელი ძალები გამუდმებით ესწრაფიან ამ სამყაროს ბუნებრივი მექანიზმის შეცვლას. Am სამყაროთი რო შეცვალონ ბუნებრივი მექანიზმები, ამას ტილობენო, რომელიც ადამიანს თავიდანვე მიეცა. Ადამიანი ხო ბუნებრივ პირობებში ცხოვრობდა, ცოცხალ გარემოში ცხოვრობდა და შეცვალონ ზვინობით ახორგლილი თავიანთ ხელოვნური სისტემით. Მართლა აი ზვინებივით არ არის ახორგლილი თუნდაც ეს კორპუსები, ბევრ სხვა რამეზე რომ აღარ ვილაპარ ქარხნები და ასე შემდეგ. Da, am sistemit unul, roșețul unul. Rad, ადამიანურ ბუნებრივობას ეწინააღმდეგება. Ai, ეს, ეხლა უთხრა ხომ, შენ კიდე უფრო გასაგებად მითხარიო და ახლა რას ეუბნება ანასტასია. Იცი რა, შენ კითხვას, თუ როდის, რამდენჯერ და რა რაოდენობით უნდა იკვებოს ადამიან, მა იმაზე უკეთ ვიდრე კონკრეტულ ადამიანს საკუთარი ორგანიზმი ეტყვის, ვერავინ გიპასუხებს. Შიმშილისა და წყურვილის გზნობა, გამიგეთ, აი შიმშილისა და წყურვილის გზნობა იმიტომაც გააჩნია ადამიანს, რომ იგი ერთგვარი ნიშანია. Თუ როდის მიიღოს ადამიანმა საკვები, სწორედ ეს მომენტი იქნება ყველაზე უფრო სასიკეთო ყოველი ადამიანისთვის. ხედავთ, ტექნოკრატულ სამყაროს არ აქვს ის ვითარება უზრუნველყოს ადამიანი იმ შესაძლებლობით, რითიც მისი ორგანიზმისთვის სასურველი მომენტით დაუკმაყოფილებს სიმშილისა და წყურვილის გზნობას. ხედავთ, ტექნოკრატულ სამყაროს ეს არ აქვს, რაც ბუნებრივს აქვს. Რის გამოც მან დაიწყო ადამიანის შეგდება საკუთარი უსუსურობით განპირობებულ ტრაფარეთში და ამართლებს
კიდევაც რაღაც მიზანშეწონილობით. Ანუ ჩვენ ეს შეგნებულად მოგვიწყვეს ბნელმა ძალებმა, რომ ბუნებას მოვწყდეთ. Წარმოიდგინე, ერთი ადამიანი ნახევარი დღის განმავლობაში ზის. Პრაქტიკულად არ ხარჯავს ენერგიას. Მეორე ამ დროს ოფს ღვრის და ასრულებს მძიმე სამუშაოს. Ან უბრალოდ დარბის საქმეზე და 10-ჯერ მეტ ენერგიას ხარჯავს. Საკვების მიღების დროს კი ყველასთვის ერთია. Ადამიანის მიერ საკვების მიღება საჭიროა მაშინ, როცა მას ამას ორგანიზმის თხოვს და სხვა მრჩეველი არ უნდა არსებობდეს. Მე მესმის, თქვენს ყოფაში ეს პრაქტიკულად განუხორციელებელია, მაგრამ საკუთარ ნაკვეთზე მცხოვრებთათვის ამის შესაძლებლობა არსებობს და ის შეგიძლია რომ გამოიყენო. Ამისათვის უბრალოდ უარი უნდა თქვა არაბუნებრივ ხელოვნურად შექმნილ შეხედულებებზე. Აი ჩვენ ამითი ვართ დაგროსული, ჩემო კარგებო. Იგივე შემიძლია გიპასუხო კითხვაზე, რა ვჭამოთ? Ის რაც კონკრეტულ მომენტში ხელთ გაქვთ. ორგანიზმი თავად აირჩევს მისთვის საჭიროს. არასტრადიციულიდან შემოგთავაზებ შემდეგს. Თუ შენ საცხოვრებელთან არსებობს რაიმე ცოცხალი არსება, კატა, ძაღლი, ყურადღებით დააკვირდი მას. Ისინი დრო და დრო მცენარეთა მრავალ სახეობიდან ირჩევენ რაიმე ერთ ბალახს და სჭამენ მას. Კარგია, თუ ამ ბალახის თუნდაც რამდენიმე ღერს მოკრებ და საკვებს დაუმატებ. Არ არის საჭირო ამის გაკეთება ყოველდღიურად. Საკმარისია კვირაში ერთხელ ორჯერ. Ასევე აუცილებელია თავად შეაგროვო მარცვლეული, გაანიავო, დაფქვა და გამოაცხო პური. Ეს ძალზე მნიშვნელოვანია. ასეთი სახით გამომცხვარი პურის წელიწადში ორჯერ მიღებაც საკმარისია, რათა ადამიანმა მიიღოს ენერგიის მარაგი, რომელიც გააქტიურებს მის შინაგან ენერგიას და დადებითად იმოქმედებს ფიზიკურ მდგომარეობაზე. მიანიჭებს სულიერ სიმშვიდეს. ეს პური შეიძლება მისცეთ ნათესავებს, უბრალოდ ახლობლებს. ხომ არ გაგონებს ეს ეკლესიის ეპისკოპოსებს? Ანუ ყოველ ადამიანს ეს თვითონ შეუძლია ბუნებიდან ბუნებრივად მიიღოს. Თუ გულით გასცემთ პურს, მათზე კეთილმყოფელი გავლენა ექნება. Ანუ თუ ვიღაცას მიაწვდი ამ პურს, ან შესთავაზებ, ძალიან სასარგებლო იქნება, თუ ადამიანი ზაფხულობით სამი დღის განმავლობაში საკვებად გამოიყენებს მხოლოდ იმას, რაც მის ნაკვეთზე ხარობს. Ანუ ის ადამიანები მაგალითად, ვინც ქალაქში ცხოვრობენ და ნაკვეთი აქვთ, როგორ ეხა ზაფხულობით ხომ ჩადიან იქ და აი მათ შეუძლიათ, მათაც შეუძლიათ ეს პროცედურა ჩაატარონ. დაამატებს პურს, მზესუმზირით ზეც და მინიმალურად მარილს. Აი მას, რასაც დიდით შეკმაზავს სადილს. მე უკვე გიამბეთ, როგორ იკვებება ანასტასია. ჩვენი საუბრის განმავლობაშიც მან ანასდად მოწყვიტა ერთი, შემდეგ მეორე ბალახი და გაღეჭა. მეც მომაწოდა. მათი გემო არტოებდა რაიმე შთაბეჭდილებას, მაგრამ არც ცუდ გზნობებს არ აღძრავდა. ანასტასიას კვების და სიცოცხლის უზრუნველყოფის პროცესები თითქოს ბუნებას აქვს ჩაბარებული და სხვა პრობლემებით დაკავებისას მის აზრფიქს არ აფერხებს. ხედავთ, ადამიანის ასფიქრი ყოველთვის თავისუფალი უნდა იყოს.
Amastan მისი ჯანმრთელობა გარეგნულად არაჩვეულებრივი სილამაზის განუყოფელი ნაწილია. Anastasias მტკიცებით, ადამიანი რომელიც შეძლებს დაამყაროს მსგავსი დამოკიდებულება მცენარეულ სამყაროსთან და თავისი ნაკვეთის მიწასთან იძენს უნარს გაუმკლავდეს ნებისმიერ დაავადებას. Ხედავთ, რამხელა მნიშვნელობა აქვს, რომ საკუთარი ეზოკარი ჰქონდეთ და საკუთარი ხელით მოიწიოთ, დათესოთ და მოიყვანოთ ის პროდუქტები, რასაც თქვენ მიირთმევთ. თავისთავად ავადმყოფობა ეს არის ადამიანის სიცოცხლისა და ჯანმრთელობის დაცვისაკენ მიმართული ბუნებრივი მექანიზმებისაგან დაშორება. Გესმით? ბუნებრივ მექანიზმებს შორდება ადამიანი, იმიტომაც ავადდება ასე იოლად. დაავადებებთან ბრძოლა ამ მექანიზმებისათვის არავითარ სირთულეს არ წარმოადგენს. ამ მექანიზმები იგულისხმება ის ცოცხალი პროდუქტი, ასე ვთქვათ, ცოცხალი მცენარეები, ცოცხალი მოსავალი. Რამე თუ ესაა მათი დანიშნულება, აი ამ პროდუქტების დანიშნულება ეს არის ზუსტად. ადამიანის მიერ ბუნების პატარა ნაწილთან სიახლოვით დამყარებული ინფორმაციული კავშირისგან სარგებელი გაცილებით მეტია, ვიდრე დაავადებებთან ბრძოლა. ანუ თქვენ ასეთი წესით თუ გამოიკვებებითო, თქვენ დაავადებები არ შეგხვდებათო. აი ამას გულისხმობს ზუსტად ანასტასია და ამას გვეუბნება. ესე იგი, ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ იკვებებით. ეხლა სხვისი დათესილი, სხვისი მოწეული პროდუქტი, აი მით უმეტეს სხვა ქვეყნებიდან ჩამოტანილი, აბსოლუტურად უსარგებლოა ეს ჩვენი ქვეყნის მაცხოვრებლებისთვის, რომ იცოდეთ. და ეს ნამდვილად ასეა. და ამის შემდეგ კიდე უფრო მეტი, თქვენ თვითონ დაფიქრდებით ბევრ რამეზე და მიხვდებით, რომ ბევრი რამის რამე თქვენს ცხოვრებაში აბსოლუტურად თქვენზეა დამოკიდებული, თქვენსა და ბუნებას შორის ურთიერთობაზეა დამოკიდებული. ეხლა კიდევ ერთ თავს წაგიკითხავთ, აი ღამე, ძილის ქვეშ, აი ძილის საკუთარი ვარსკვლავის ქვეშ. აი ეს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს წელიწადში ერთხელ მაინც მოახერხოთ ძილი ვარსკვლავით მოჭედილი ცის ქვეშ. მე უკვე ვთქვი, როგორ აღფრთოვანდება ხოლმე ანასტასია, როცა იმ ადამიანებსა თუ მცენარეებზე საუბრობს, ვისთანაც ურთიერთობა აქვს. მე მეგონა, რომ ბუნებაში ცხოვრებით მან მხოლოდ ბუნება იცოდა კარგად, არა და მას საპლანეტთაშორისო მართვის შესახებაც კი გააჩნია ინფორმაცია. ხედავთ? თავად განსაჯეთ, როგორ საუბრობს ის ვარსკვლავებით მოჭედილი ცის ქვეშ ძილის შესახებ. მცენარეები, ამბობს ანასტასია, რომლებმაც მიიღეს გარკვეული ინფორმაცია კონკრეტული ადამიანის შესახებ, ანუ აი თქვენ რო ინფორმაციას აძლევთ თქვენი ფეხით, თქვენი ფეხით გავლით, შიშველი ფეხით გავლით, ან თქვენ დაბანილი ფეხის ან სხეულის მეშვეობით, იმ წყლის მეშვეობით აძლევთ ინფორმაციას კონკრეტულ. აი ინფორმაციის მიღებას, ესე იგი მცენარეები, რომლებმაც მიიღეს გარკვეული ინფორმაცია კონკრეტული ადამიანის შესახებ, იწყებენ ინფორმაციის გაცვლას კოსმიურ ძალებთან. ხედავთ? ეს მცენარეები კოსმოსთან იწყებენ ამ ინფორმაციის გაცვლას. მაგრამ ისინი მხოლოდ შუამავლებს წარმოადგენენ, მცენარეები, ვიწრო მიმართულების ამოცანის შემსრულებლებს, დაკავშირებულს ხორციელ და ცოტაოდენ სულიერ მდგომარეობასთან. ესე იგი, მცენარეები შეიმეცნებენ ჩვენთვის, ჩვენს
fizicul, horțiel, da, tot au din sulier, ragans, obisvat, rogore, visă, imtgomare, obasat. Isini arasod de sehebian, im urtules proceseps, cveul sunt teli samharos, schovel tadam cenaretagan, holod adamianuri gonistvis, dam holod adamianuri copis, gegme bistvis, tumcaga. Mat-tan uke damqarebuli urtiert informatsiuli gatsvla sashualebas adzlevs adamians gaaketos is risi unarits kholot mas shestsevs isargeblos kosmiuri intelektit upro zustad gatsvalos informatsiebi mastan sruliat ubralo procedura izleva amis gaaketebis sashualebas da aseti zemokmedebisgan კეთილის ყოფილ შეგრძნებას. Anastasia, აი ეს ასე კონკრეტულად ასე ჩამოაყალიბაო გვეუბნება. Მეგრე. Ერთ-ერთ საღამოს, როცა საამისო ამინდი იქნება, ვარსკვლავიანი ცის ქვეშ დაიძინეთ. Კარგია თუ ლოგის მოცხარის ან ძახველის ბუჩქთან ახლოს ან მარცვლეული მცენარეების ნათესებთან დაიგებთ. Აუცილებლად მარტო უნდა იყოთ. Გულაღმა დაწოლილმა ვარსკვლავიან ცას უნდა უყუროთ და გარკვეული დროით თვალი არ დახუჭოთ. Ხილულად და გონებით კოსმოსურ სხეულებზე იხედიალოთ, აი როცა გულაღმა წევხარ და ვარსკვლავებს ხედავთ და თვალით ესე და გონებრივად უნდა იხედიალოთ აი ამ კოსმოსურ სხეულებზე. მათზე ფიქრისას არ დაიწაბოთ. Აზ ფიქრი მსუბუქი და თავისუფალი უნდა იყოს. თავიდან იმ სხეულებზე იფიქრე, რომლებიც ყველაზე მკაფიოდ ჩანან. Ვარსკვლავებზეა საუბარი. Შემდგომ შეიძლება იოცნებოთ ყველაზე ძვირფასზე, ახლობელ ადამიანებზე, მათზე, ვისთვისაც სიკეთე გინდათ, ვისთვისაც სიკეთე გწადიათ. Ამ დროს არ უნდა დაუშვათ შურის ძიებაზე, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ჩემო კარგებო, ჩვენს განწყობაზე, განწყობას და დამოკიდებულებას. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კოსმოსთან ურთიერთობის დროს, იმიტომ რომ ძალზე საფრთხილოა, რადგან კოსმოსი ამაზე რეაგირებს. Ამ დროს არ უნდა დაუშვათ შურის ძიებაზე ან ვინმეზე ცუდის გაფიქრებაც კი, რადგან შესაძლოა თქვენთვისვე არასასურველი ეფექტი გამოიწვიოთ. Ამგვარი, აი ეს იმიტომ არსებობს ბუმერანგის კანონი, რასაც გაიაზრებ და გაუშვებ კოსმოსში, იგივე დაგიბრუნდება. Იმიტომ რომ კოსმოსი მხოლოდ ამას გრძნობს და მხოლოდ ამას ემყარება. Შენი სურვილი, რაც სურვილი, მას ეს ყველაფერი, რასაც შენ ამბობ, ეს შენი სურვილი გონია, ამიტომ ის ამაზე რეაგირებს. Რადგან შესაძლოა თქვენთვისვე არასასურველი ეფექტი გამოიწვიოს ზუსტად ამაზე ფიქრმა გაშვებულმა სამყაროში, კოსმოსში. Ამგვარი იოლი პროცედურა თქვენი ტვინის უჯრედებს გააღვიძებს, რომელთა უმრავლესობაც ადამიანის მთელი სიცოცხლის მანძილზე უმოქმედოდა. ესეც ხო ჩვენ კარგად ვიცით, რომ ჩვენი ტვინის, როგორც გვასწავლეს და გვიჩქეს, 5-7% მუშაობს. დანარჩენი აი ძილის მდგომარეობაშია, უმოქმედო მდგომარეობაშია. Კოსმიური ძალები თქვენთან იქნებიან და დაგეხმარებიან ყველაზე ნათელი ოცნებების განხორციელებაში. Da, იცით რა, ის არ განასხვავებს იმას, კოსმოსი არ განასხვავებს ეს თქვენი, ესე იგი, ოცნებები ნათელია თუ ბნელია, ამას ვერ ანსხვავებს ის. Ამიტომ ის ბნელ ოცნებებსაც ანხორციელებს, ამიტომ არის ძალიან საფრთხილო იგი, იმიტომ რომ ის, რასაც ადამიანი გაიფიქრებს,
რომ აი ეს გაკეთდეს, ეს გაუკეთდეს ხმას, ის შენ გიბრუნდება პირველ რიგში, ის ხმა შენ ხარ. შენგან მიდის ეს ინფორმაცია და შენ გიბრუნდება ზუსტად. აი ამაზეა აქ საუბარი, ამას ნიშნავს ეს. ესე იგი კოსმიური ძალები თქვენთან იქნებიან იმ მომენტში და დაგეხმარებიან ყველაზე ნათელი ოცნებების განხორციელებაში, ახლობლებთან ურთიერთობების მოგვარებაში. მაგრამ თქვენს მიმართ სიყვარულის გაძლიერებასა და აღმოცენებაში. აი ზუსტად ეს პროცედურები ხდება, როდესაც ეკლესიაში მივდივართ და ვთხოვთ ჩვენს წმინდანებს, რა სურვილიც გვაქვს. აი ის რა სურვილებიც გვაქვს ადამიანებს, იმას წარმოადგენთ ჩვენ. ესეც უნდა გახსოვდეთ. ეს პროცედურა რამოდენიმეჯერ უნდა განმეორდეს. ეფექტი მიიღწევა მხოლოდ იმ ადგილებში, სადაც მუდმივი კონტაქტი გაქვთ მცენარეულ სამყაროსთან. გამიგეთ, სადაც თქვენი ნაკვეთია, აი სადაც თქვენ მცენარეებთან ურთიერთობა გაქვთ, მხოლოდ იქიდან შეიძლება კოსმოსთან დაკავშირება. თორე კორპუსი ვინ ცხოვრობს ის ამას ვერ მოახერხებს. ის ტყუილია, როდესაც ადამიანებს ეუბნებიან დადექი, მოდუნდი, აი ესე ეს ხომ არის რაღაცა ბევრი სწავლება ესეთი და აი ესე იფიქრე, ესე გააკეთე. კი, მაგრამ რანაირად შეიძლება მთელი ეს მთელი ადამიანების აურა ერთმანეთშია გადახლართული კორპუსში. ჭერი შენი არ არის, იატაკი შენი არ არის, კედელი შენი არ არის, არაფერი შენი არ არის, აგერ დიდი მთელი გრუზი, გრუზა, ბეტონი გაფარებს თავზე და ასე გინდა გახვიდე კოსმოსთან ურთიერთობაში, ეს ხო წარმოუდგენელია. ამიტომ ის არის სულ ფუჭი შრომა, თუ კი შენ სამყაროსთან ღია ცისქვეშ არ ხარ და ისე არაკეთებ ამ პროცედურას. ესე იგი, ამის შემდეგ, ესე იგი, ეფექტიო მიიღწევა მხოლოდ იმ ადგილებში, სადაც მუდმივი კონტაქტი გაქვთ მცენარეულ სამყაროსთან. დილით თავად იგრძნობთ შედეგს. აი, ეს არის ზუსტად. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ამ ქმედების ჩატარება ყოველთვის საკუთარი დაბადების დღის წინა ხამით. ეხლა ადამიანები სხვადასხვა დროს არიან დაბადებულები, მაგრამ ნებისმიერი დრო, წელიწადის დრო, ყოველთვის შეიძლება ნებისმიერ დროს გახვიდე ღია ცისქვეშ, დადგე და ეს პროცედურა ჩაატარო. Ну თუ არ დაემთხვევა მაგალითად ისეთი დაბადების დღეზე წვიმა, მაგალითად ერთადერთი ამან შეიძლება შეგიშალოთ ხელი და ვერ გაჩერდეთ წვიმაში, დანარჩენი დრო ქარი იქნება თუ იავი იქნება თუ სიცხე იქნება, ყოველ დროს შეძლებთ ამის ჩატარებას. ესე იგი წინა ღამითო აუცილებელი, ну სასურველი იქნება ყოველთვისო. ესე იგი წელიწადში ერთხელ შემოკარკო, ერთ-ერთი დღე ეს უნდა იყოს და დანარჩენი შეიძლება ოთხჯერ ჩაატაროთ. ისე პირობითად ვიძახე წელიწადის ყოველ დროს, გაზაფხულზე, ზაფხულზე, შემოდგომაში და ზამთარში. თითქოს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ხო, ეს დავიკითხე უკვე, ამ ქმედების ჩატარება ყოველთვის საკუთარი დაბადების დღის წინა ღამით. თითქოს მოუნდები და არ არის საჭირო იმის ახსნა, როგორ მოქმედებს ეს მექანიზმი. ნაწილს არ დაიჯერებ, ნაწილს ვერ გაიგებ, ბევრად უფრო იოლია ამ თემაზე მათთან საუბარი, ვინც გამოცდის და საკუთარ თავზე შეიგრძნობს შედეგს, რადგან მიღებული და შემოწმებული ინფორმაცია დაეხმარება მათ მომდევნო შეგრძნებათა აღქმაში. ახლა აქ ამასთან დაკავშირებით შემიძლია ერთი მაგალითი უკვე ჩემი პრაქტიკიდან გითხრათ, თუნდაც ის, რომ ჩემი ერთ-ერთი მამეგობარმა, რომელიც კახეთში ცხოვრობს, აი ეს ამ ეს პროცედურაც ხო ჩაატარა, მაგრამ დათესა ზუსტად იმ მეთოდით, რა მეთოდითაც ანასტასიამ გვითხრა და მოგიყვა
Tesli როგორ უნდა ჩაიდოთ პში, როგორ უნდა რა პროცედურა უნდა ჩაატაროთ ამის შემდეგ და როგორ უნდა დათესოთ და მერე ეს წლის განმავლობაში მიირთვათ და როგორ უნდა მიირთვათ. Man ეს გააკეთა ერთ-ერთ წელს, ერთი რამდენიმე წლის წინ და აბსოლუტურად მის იგი მიხვდა, რომ იმ წელიწადში, იმ წელს იგი არანაირი დაავადებით არ დაავადებულა. Ასე რომ ეხლა მოდით აი ამ ინფორმაციით დავასრულებ დღევანდელ ჩემს გამოსვლას და შემდეგ გავაგრძელებ უკვე შემდეგ გადაცემაში შემდეგ რჩევას ანასტასიისას, რომელიც ძალზედ მნიშვნელოვანია ჩვენთვის. Დიდი მადლობა. ახლამდის.